Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, როგორც გითხარით, ჩვენ ყავს უკვე სტუმარი, პირველი სტუმარი და სოფო წარადგენს ჩვენ სტუმარს სიამოვნებით. სიამოვნებით წარმოგიდგენთ დიდი დიღმის ასი-ათასი მოწამის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური ირაკლი დუმბაძე დღეს ჩვენ გვესაუბრება სამებობის შესახებ დაგლოცეთ მამა. დიდი მადლობა. ეს თავისუფლად. ამბობში გილოცავთ დღევანდელ დღეს, როგორც თქმა აღნიშნა დღეს არის სამებობა, გუშინ იყო სულიწმიდის დღესასწაული. ეს ორი დღე სამების დღესასწაულია, ძალიან მნიშვნელოვანია და თუ შეიძლება რომ განგვიმარტოთ დღევანდელი დღეს არსი და დღევანდელი დღესასწაულის მნიშვნელობა. დღევანდელი დღის არსული კარგად ჩავწვდით გუშინდელი დღეს უნდა მოვიხმაროთ, იმიტომ რომ როგორც ყოველს მოიხსენება აღდგომიდან 50 დღეს ზედა ეკლესია სულთმოფენობის ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. დღეს როდესაც მოციქულებზე სულიწმიდა გარდამოვიდა. ზოგადად ესე არის მიჩნეული, რომ ნათლისღების დღეს ღვთის ბუნება გამოცხადა, როგორი არის ღვთის ბუნება, რომ ღმერთი არის ერთი, მაგრამ სამპიროვანი, მაგრამ აი ეს თავისი მადმოსილი მდგომარეობა ყველა წმინდა სამებამ კიდე სულთმოფენობის დღესასწაულზე გამოამჟღავნა, როდესაც მაცხოვრის აღთქმისამებრ მოციქულებზე გარდამოვიდა სულიწმიდა. აი ეს სულთმოფენობის დღესასწაულით ზოგადად მიჩნეული არის, რომ მაცხოვარმა თავისი კაცთა გამოხსნის განგებულება განასრულა, იმიტომ რომ როგორც ცნობილი არის საეკლესიო ისტორიიდან და ზოგადად ჩვენი სარწმუნოების აღსარებლობიდან სამოთხეში დაშვებული შეცდომის გამოსასრულად მაცხოვარი მოდის ამ ქვეყანაზე და ეს მაცხოვრის გამოხსნის განგებულება იწყება ღვთისმშობლის ხარებიდან, როდესაც მოხდა სულიწმიდის მეშვეობით ღვთის განკაცება, ასე რომ ვთქვათ, დედა ღვთისმშობლის დაფეხმძიმება სულიწმიდის მიერ და მაშინ ღვთის სიტყვა ჩასახლდა და სწორედ ამის შემდგომ მაცხოვარი იშვება, მაცხოვარი ჯვარს ეცვის კაცობრიობისათვის, მაცხოვარი დაეფლის, აღდგება და საბოლოო ჯამში კაცობრივ ბუნებას მაცხოვარი ზეცად აღამაღლებს და საბოლოო ჯამში მოციქულებზე, ანუ ადამიანებზე გადმოდის სულიწმიდა. ანუ როგორც მამები ამობენ, თითოეული ქრისტიანისათვის აი თავისი მოღვაწეობის დასასრული ეს არის სულიწმიდის მადლით შემოსვა. სწორედ აი ამ დღესასწაულს აღნიშნავთ თითოეული ჩვენგანი. ეს ფაქტი, როგორც ფაქტი მოხდა, როგორც გითხარით, აღდგომიდან 50 დღეს, მაგრამ სულიწმიდის მიღება ყველა ქრისტიანისათვის აუცილებელია, იმიტომ რომ როგორც წმინდა სერაფიმ საროველი ამბობს, რომ მიზანს თუ რა უნდა იყოს ქრისტიანის ცხოვრების მიზანი და ზოგიერთი როგორც თვითონ თავის აი ამ მოტოვილოთან აქვს საუბარი ჩაწერილი და ამ საუბარში აღნიშნავს, რომ ბევრთან მისაუბრია ბევრ მამასთან, ზოგი მეუბნებოდა, რომ თუ რა იყო ცხოვრების მიზანი, ზოგი მეუბნებოდა, რომ ეს იყო თქვა რომ ადამიანმა უნდა ისწავლოს ძალიან მკაცრი მარხვა, ზოგი ამბობდა, რომ უნდა ისწავლოს ადამიანმა ძალიან ძლიერი ლოცვა, მაგრამ მე ესე ვფიქრობ, რომ ადამიანის ცხოვრების მიზანი სულიწმიდის მადლით შემოსვა არის და ეს არის განღმრთობა. აი დღევანდელ დღეს დედა ეკლესია მოკლედ სწორედ აღნიშნავს სულთმოფენობის მეორე დღეს სამებობას, მაგრამ ზოგიერთ კალენდარში ეს არის გამოცალკევებული სულიწმიდის დღე. ანუ ერთი დღეა, როდესაც ეს რუსულ კალენდრებში მინახავს, რომ ცალკე როგორც იპოსტასის სულიწმიდის დღე აღინიშნება. და საერთოდ აუცილებელია, რომ ყველა ქრისტიანმა, რომელსაც აი დაწყებული აქვს სულიერი ცხოვრება, აუცილებელია, რომ ჩაღრმავდეს, შეიცნოს თუ ვინ არის ღმერთი, ასე თუ ისე მამაზე და ძეზე თითქმის ბევრს საუბრობენ, მაგრამ აი სულიწმიდა ვინ არის სამწუხაროდ ბევრს ესე ყურადღების მიღმა რჩება ხოლმე. აი აუცილებელია, რომ ქრისტიანმა გააცნობიეროს ეს მომენტი, რომ თითოეული ჩვენგანს უწევს სულიწმიდასთან ცხოვრება, ერთად ცხოვრება. როგორც მაცხოვარი ამბობს სახარებაში, რომ თუ კი როდესაც მე აღვალ მამასთან, სხვა ნუგეშინის მცემელს მოგივლენ თქვენ ამ ქვეყანაზე და ის გასწავლით თქვენ ყოველდღეს. ანუ თითოეულ ქრისტიანს სულიწმიდა უნდა ასწავლიდეს ყოველდღეს თითოეულ ჩვენგანს. მაგრამ საწუხაროდ როგორც ხდება ხოლმე, როდესაც ადამიანი არასწორად ცხოვრობს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ის ტაძარშიც დადიოდეს,
სულიწმიდის მადლი მას განეშორება. იმიტომ რომ პავლე მოციქული ამბობს ხოლმე თავის ერთ-ერთ ეპისტოლეში, რომ ძმებო, თქვენ ხო იცით, რომ თქვენი სხეულიო სულიწმიდის ტაძარი არისო და აი ამ ტაძარს, სულიწმიდის ამ ტაძარს ძალიან დიდი მოფრთხილება, ძალიან დიდი რუდუნება ჭირდება, რომ თვითონმა ჩვენგანმა რაღაც არასწორისკენ არ გადავდგათ, რომ ღვთის მადლი არ განგვეშოროს ზოგადად. და ეს კარგად ჩანს ხოლმე ეს მადლის განშორება, როდესაც ადამიანი რაღაც არასწორს აღასრულებს და მის გულში სიხარულის, მის გულში რაღაცა თუნდაც სურვილი ქრება იმისა, რომ ტაძარში მივიდეს და ან ლოცვა დადგეს. ასე რომ თითოეულ ჩვენგანს უწევს სულიწმინდესთან ერთად ცხოვრება და თვითონ აუცილებელია, რომ რაღაცა აი ამ რაც ამ მომენტში ამ პატარა დროში შევძლებთ გავიაზროთ ვინ არის სულიწმინდა. კირილე იერუსალიმელი ამბობს თავის ერთ-ერთ ქადაგებაში, რომ სულიწმინდის წმინდაზე საუბრობთ, აუცილებელია რომ ადამიანს შინაგანი მადლი ქონდეს, იმიტომ რომ ერთია რომ თქვა ადამიანმა გონებით გაიგოს ვინ არის სულიწმინდა და ამან არაფერი არ შეცვალოს მის ცხოვრებაში და მეორეა, როდესაც ადამიანები ცდილობენ რომ წმინდა ცხოვრებით იცხოვრონ და სულიწმინდის მადლით შემოსილნი გახდნენ და თავად ისინი ხდებიან შემდგომში უკვე გამგებელნი თუ ვინ არის სულიწმინდა. ამის საოცრად კარგი მაგალითი არის მაგალითად მარიამ ეგვიპტელი, რომელსაც როგორც ეკლესიის ისტორიიდან არის ცნობილი და მისი ცხოვრებიდან არის ცნობილი, არანაირი განათლება, თქვათ, სასულიერო განათლება არ მიუღია, პირიქით ის მეძაობდა დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ მას შემდეგ რაც ის გადის უდაბნოში და უდაბნოში იწყებს აი ამ ცხოვრებას და აი ეს უდაბნოში როგორც თვითონ ამბობს, უდაბნოში ცხოვრების მისი პირველი წლები მუდმივი ბრძოლა იყო ბოროტის შემოტევების წინააღმდეგ. ეს იყო მუდმივი სინანულის მომენტი, რომ ის ღვთის წინაშე რაღაც გარკვეული დროის განმავლობაში სწოდოდა და აი ამ სინანულმა მის გულში საოცრად დიდი მადლი მოიტანა სულიწმინდისა და ეს მეძავი ერთ დროს მეძავი გახდა საოცრად დიდი ღვთის მეტყველი. ისე რომ როდესაც შემდგომში ზოსიმე ბერი ნახავს მას და გაესაუბრება, მარიამ ეგვიპტელი სახარები და მთელ ციტატებს მოუყვას უსწავლელად. ეს თვითონაც ადასტურებს, რომ ეს ყველაფერი არის სულიწმინდის მადლის ზემოქმედება. სახარებაში არის უამრავი მომენტი, უამრავი მაგალითი იმისა, თუ რა ზემოქმედებას აძლევს თქვა სულიწმინდა ადამიანს და რა ხდება მისი ამ მადლმოსილი ზემოქმედების შედეგად. ამის კარგი მაგალითი არის მაცხოვრის ამ აღდგომის შემდეგ, აი ამ სულთმოფენობის შემდეგ, როდესაც მოციქულები თუ კი მანამდე შეშინებულები იყვნენ და ამ შიშისათვის ისინი ერთ ოთახში არიან შეკრებილი და გარეთ ვერ ახერხებენ გამოსვლას, სულთმოფენობის შემდეგ, როდესაც ეს ხალხი იტყვიან მოციქულებს, რომ ესენი ნამთვრალები არიან, ანუ უკვე დილაუთენია დათრობა მოუწერიათ, ხო? პეტრე მოციქული ხმას აღიმაღლებს და პირველი მისი ქადაგების შედეგად, აი ამ შემართებითი ქადაგების შედეგად და ამავე დროს, როდესაც მადლიანი მის გულში ძალიან დიდი მადლი იყო, აი ამ მადლიანი ქადაგების შედეგად 5000 ქრისტიანი ადამიანი პირველ დღეს გამოთქვა სულს, რომ ქრისტეს სარწმუნოებაში ქრისტეს სარწმუნოებით ნათელი იყო. შემდგომში აი იგივე პეტრე მოციქულის მაგალითით შეიძლება გავიგოთ, რომ თუ რა ზემოქმედება აქვს სულიწმინდას, რომ ეს არის ყოვლის მცოდნეობა, დაფარულთ მცოდნეობა. მაგალითად პირველი ქრისტიანების ცხოვრებიდან ცნობილი არის, რომ როდესაც პირველი ქრისტიანები თავიანთ როდი გადაწყვეტენ, რომ ესე იგი ქრისტიანები გამხდარიყვნენ, თავიანთ მონაგებს ყველაფერს ყიდნენ და მოციქულთა ფეხებთან აწყობდნენ, რომ საერთო ყველაფერი საერთო ქონოდათ მათ. და იყვნენ ეს ორი ესეთი პიროვნება იყო, ანანია და საფირა ცოლქმარნი. და გადაწყვეტენ, რომ ესე იგი თავიანთი სახლი გაეყიდათ, მაგრამ მოციქულებთან ეს გაყიდული თანხა დაემალა და ნაწილი ერქვა ამ თანხისა. მიდიან პეტრე მოციქულთან, მაგრამ გზად მათ დაშორება მოუწევთ. პეტრე მოციქულთან მიდიან და პეტრე მოციქული ეკითხება, თუ რამდენად გაყიდეს მათ ეს სახლი. მაშინ ანანი ეუბნება იმ შეთანხმებულ თანხას, რა თანხად გაყიდეს ეს სახლი. აი მაშინ პეტრე მოციქული ეუბნება, რომ რატო ეცრუვეო შენო სულიწმინდასო. ანუ ეს ტყუილი, რომელიც ჩვენს მიმართ არის ნათქვამი, არა მარტო ჩვენს მიმართ არის ნათქვამი, არამედ სულიწმინდის მიმართ. და ცნობილი არის საქმე მოციქულთადა, რომ
ანანია იქვე გარდაიცვლება და შემდგომში ეს როდესაც მისი მეუღლეს დაადასტურებს სამწყუროს ეს მისი მეუღლეც გარდაიცვლება. ანუ ეს დაფარულწოდნეობის მომენტი რომ ადამიანმა იცის თუ რა ხდება ადამიანის გულში ქრისტიანმა სულიწმიდით გაბრძანებულმა ადამიანმა ეს უკვე ეს ნიშნავს რომ ადასტურებს თუ რა მადლი მოაქვს სულიწმიდას თითოეულ ადამიანს. საერთოდ ესეთი რამე მინდა და კიდე განმარტოთ აუცილებელი მომენტი არის რომ ხშირად სულიწმიდა შედარებული არის წყალს და ხშირად ცეცხლს. თუ გახსოვთ გუშინდელი დღესასწაულის მთავარი მომენტი ეს იყო რომ ყველა ადამიანმა ვინც კი იერუსალიმში იყვნენ ჩასულები ერგასის დღესასწაულზე დაინახეს რომ მოციქულებზე ცეცხლის ენების სახით გადმოვიდა სულიწმიდა. სხვაგან მაცხოვარი სხვა დროს ამბობს რომ ვისაც სურს რომ ვისაც წყურისო მოვიდესო ჩემთანო და ვიც მე მირწმუნებსო აღარასოს აღარ მოწყურდება პირიქით დინარენი მუცლისამისისაგან დიოდიან წყლისა ცხოველისანი. ანუ მისი მუცლიდან ცოცხალი წყლის დინარები გადმოდინდება. რა თქმა უნდა ესეც სულიწმიდაზე იყო როგორც შემდგომში იოანე ღვთისმეტყველი ადასტურებს. ანუ ცეცხლი და წყალი. ჯერ ცეცხლზე განვატოთ რატო არის ცეცხლთან შედარებული სულიწმიდა, იმიტომ რომ ცეცხლს აქვს სამი მთავარი თვისება. ეს არის განწმედის, ანუ ცეცხლი ნებისმიერ არაწმინდას დაწვავს. და თქვათ ოქროს რომელიც როდესაც ცეცხლში შეიტანენ ნებისმიერ არაწმინდასგან განათავისუფლებს ეს ცეცხლი. ცეცხლს აქვს აგრეთვე სითბოს თვისება, რომ გაათბოს თქვათ ადამიანი და მესამე სინათლის ანათებს. აი მოციქულებზე გადმოსული ეს სულიწმიდა პირველი რასაც ის აკეთებს მოციქულთა ცოდვებს წვავს. მეორე მათ გულს ღვთაებრივი სიყვარულის ცეცხლით აანთებს. უფრო მეტად ვიდრე მოციქულებს ეს ქონათ, იმიტომ რომ თუკი მანამდე მოციქულებს ეშინიათ ქრისტესზე ქადაგება, მისთვის ღვთისმეტყველება და მაგალითად მოციქულები გარბიან აი ამ მძიმე ჟამს, როდესაც მაცხოვარ შეიპყრობენ, აი ამ სულიწმიდის მადლის გადმოსვლის შემდეგ, როდესაც მათი გულები ღვთაებრივი ცეცხლის სიყვარულის ცეცხლი დაენთება, უკვე მზადარიან რომ ქრისტეს მაცხოვრის გულისათვის ნებისმიერი ტანჯვა დაითმინონ, ნებისმიერ განსაცდელზე წავიდნენ. და მესამე ყველაზე აგრეთვე მთავარი ეს არის გონების განათლება. ანუ თუკი მანამდე მოციქულები უბრალო მეთევზეები იყვნენ, აი ამ სულთმოფენობის შემდეგ მათ უკვე უდიდესი ღვთისმეტყველება მიიღეს. ისეთი ღვთისმეტყველება რომ მათ შეეძლოთ თავიანთი მადლიანი ქადაგებით და შეძლეს უკვე რომ მრავალი წარმართი მოექციათ. მახსენდება პეტრე მოციქულის ცხოვრებიდან ერთი ესეთი ეპიზოდი, რომ პეტრე მოციქულს ხედავენ ერთხელ რომში მიმავალს და საით მიდიხარო ქრისტიანები ეკითხებიან და რომის დასაპყრობად. და როგორც ცნობილია, მას მხოლოდ ერთი ზურგჩანთა ჰქონდა და იმ ზურგჩანთაში ერთი წმინდა სახარება. ანუ მისი ძალა უკვე ღვთის სიტყვა შეიქმნა. ანუ ეს განათლებული მდგომარეობა, გონების ნათელი, ესე სულიწმიდის მიერ მოტანილი მადლი არის. წყალთან არის შედარებული, როგორც გითხარით, სულიწმიდა და საოცარი არის ესეთი მომენტი, რომ დედამიწაზე, როდესაც წვიმა აწვიმს, აი ეს წვიმის წყალი დედამიწას ასუელებს, მაგრამ აი ეს წვიმის წყალი შროშას წითელ ფერს აძლევს, იას თქვა ცისფერს, ვარდს ვარდისფერს და მიუხედავად იმისა, რომ ერთი და იგივე წყლისგან არიან ნაკვებნი და ესევე არის სულიწმიდა, რომ მასზე როდესაც სულიწმიდა ადამიანზე გადმოდის, ზოგს თქვა კეთილგონიერების ნიშს აძლევს, ზოგს თქვა უნარს მარხვისა, ზოგს თქვა უნარს მესვეტეობისა და უამრავი არის ნიჭი სულიწმიდისა. ანუ ვის რა ჭირდება და რა აუცილებლობაა ხო, როგორც სულიწმიდა თავითვან განაგებს, ვის რა მისეს გამომდინარე იქიდან უდროთამკვლელი ნაკლოვანთა აღვავსებელი. კი, აუცილებელი არის ერთი მომენტი, რომ ყველა კარგად გავაცნობიეროთ, რომ ვისთან მიდის სულიწმიდა, იმიტომ რომ ჩვენც ყველა ლოცვაში ნებისმიერ თქვა ღვთისმსახურებას, როდესაც ვიწყებთ აი ამ ლოცვით, რომ მეუფე უზეცეთავ, ნუგეშინის მცემელო, სულო ჭეშმარიტებისაო, ანუ ეს არის ღვთის სული და ვევედრებით, რომ მოვიდეს და ჩვენთან დაემკვიდროს. მაგრამ მხოლოდ ლოცვა დრო არ დარჩეს და ვთქვათ ქრისტიანმა გააცნობიეროს, რომ რა შემთხვევაში შეიძლება მასთან სულიწმიდა მივიდეს და რა შემთხვევაში შეიძლება რომ ღვთის საღვთო მადლმა ეს ადამიანი დატოვოს,
აუცილებელია რომ კარგად გავიგოთ, რომ ეს არის ჩვენი ცხოვრების უმთავრესი ასპექტი, იმიტომ რომ ადამიანმა ამ ქვეყანაზე დაწყებული, აი სულიწმიდესთან და ღმერთთან დაწყებული ცხოვრება ზეცაში უნდა გააგრძელოს, იმიტომ რომ როდესაც პავლე მოციქულს ეკითხებიან, რომ რა არის სასუფეველი, პავლე მოციქული ეუბნება, რომ სასუფეველი ღვთის არ არის არც საჭმელი, არც საზრდელი, არამედ მშვიდობა, სიმართლე და სულიწმიდასთან ერთად სიხარული. ანუ აი აქ დაწყებული ღმერთთან ურთიერთობა, სულიწმიდასთან ურთიერთობა, საბოლოო ჯამში ის გრძელდება ზეცაში მარადიულად. აი ეს კითხვა დავუსვათ, რომ ვისთან მიდის სულიწმიდა. ამისათვის აუცილებელია თქვი რომ ისევ სახარებას გადახედოთ, რომ რა დროს მოვიდა მოციქულებაზე სულიწმიდა, ხო? ისინი უკვე დამდაბლებულები იყვნენ, მაგრამ საოცრად მოსიყვარულენი ღვთისა, მორჩილნი ღვთის მცნებისა და აუცილებელია რომ ადამიანი თვითონ იყოს მორჩილი ღვთისა, ღვთის ნებისა, რომ მორჩილ ადამიანზე გადმოდის სულიწმიდა. სახარებაში ეწევა სახარების ერთი ციტატა ვახსენდა, აი ამ ციტატაში ჩანს, რომ რა შემთხვევაში შეიძლება მოვიდეს სულიწმიდა, რომ ადამიანი რომელიც ღვთის ირწმუნებს ღმერთისას, იესო მაცხოვრისას და ეს რწმუნება მხოლოდ სიტყვით არ დარჩება. ანუ მე შეიძლება მწამდეს ღმერთი, მაგრამ რწმუნებას როგორც ნათქვამი არის, სარწმუნებას ორი მხარი აქვს. ეს არის აღმსარებლობითი და საქმითი. ანუ ადამიანი მარტო სიტყვით კი არ უნდა აღიარებდეს ღმერთს, არამედ თავისი საქმითაც უნდა იყოს ამღიარებელი ღვთის ჭეშმარიტების. აი ამ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი თავისი არა მარტო სიტყვით, არამედ თავისი საქმითაც ცდილობს, რომ იყოს ღვთის ნების აღმასრულებელი ამ ქვეყანაზე და ეს ღვთის ნება კარგად სადაჩენს, ხო? მის ცნებებში. ასეთ შემთხვევაში ადამიანზე გადმოდის სულიწმიდა. მაგრამ რა შემთხვევაში განეშორება ადამიანს მადლი ღვთის? აი ეს არის როგორც წმინდა მამები განმარტავენ, სამი უმთავრესი ვნება ადამიანის გულიდან განაგდებს აი ამ ღვთის მადლს. ეს არის ამპარტავნება, იმიტომ რომ ღვთის ღმერთი თავმდაბალი არის, ღმერთი არის საოცრად მორჩილი, მოსიყვარული და ამპარტავანი ადამიანის ბუნება ვერ ეთავსება საღვთო ბუნებას. თვითონ მაცხოვარიც ამბობს სახარებაში, რომ ისწავლეთ ჩემგან, რადგანაც მშვიდ ვარ და მდაბალ გულით. ანუ ის რაც ქრისტიანმა ღვთისაგან უნდა ისწავლოს, ეს არის უდიდესი სიმშვიდე და თავმდაბლობა და სიმშვიდეც თავმდაბლობის ნაყოფი არის. ასევე ადამიანის გულიდან აი საღვთო მადლს როგორც ამბობენ განზენის სიბილწე. იმიტომ რომ პავლე მოციქულის სიტყვებს რო დავესესხოთ, პავლე მოციქული ამბობს, რომ ნებისმიერი ცოდვა, რასაც ადამიანი ჩადის, ხორცის გარეთ აღსრულებული არის, მაგრამ სიძვა, მრუშება, ეს უკვე ხორცში აღსრულებული, ხორცით აღსრულებული ცოდვა არის და აი ამ ცოდვითან ამ ცოდის შედეგად ყველაზე მეტად ბინძურდება ჩვენი ხორცი, რომელიც როგორც ვთქვით, უნდა იყოს სულიწმიდის ტაძარი. და ასევე ყველაზე ჩვენში გავრცელებული მძიმე ცოდვა, რომელსაც სამწუხაროდ ყურადღებას არ ვაქცევთ ხოლმე ჩვენ, ეს არის უქმეტყველება და სხვათა განკითხვა. იმიტომ რომ განკითხვის სული ადამიანის გულიდან საღვთო მადლს განდევნის. იმიტომ რომ როდესაც ადამიანი საკუთარ თავზე გლოვოს, როდესაც ადამიანი საკუთარ ნაკლულოვანებას აცნობიერებს, ამ შემთხვევაში მისი გული დამდაბლებულია და სხვისთვის არ ცალია. მაგრამ როდესაც ადამიანი თქვა სხვისთვის იცლის, ეს იმას ნიშნავს, რომ მას საკუთარი თავის შესახებ სწორი წარმოდგენა არ აქვს. ასე რომ ეს ორი მომენტი თქვა, რა შემთხვევაში არის სულიწმიდა ჩვენ და რა შემთხვევაში განგვეშორება. აუცილებელია კიდე ერთი მომენტი განმარტოთ, რომ როგორი არის სულიწმიდის ზემოქმედება და როგორი არის თქვა დემონური ძალის ზემოქმედება, იმიტომ რომ დემონსაც სული ეწოდება, ხო? აი როდესაც ეშმაკი ადამიანს უეწყობა, ამას ანუ ეშმაკი ადამიანს ეტაკება, ამას წმინდა კირილი იერუსალიმელი განმარტავს. ადამიანი საოცრად შეშფოთებული არის, პირიდანო ქაფი დუჟი გადმოსდისო, შეშინებული არის, თვალებს აქეთ-იქით აცეცებსო და ეს საოცრად საშინელი შიში არის რაღაცა ძალის და ამგვარი სულიად საპირისპირო ზემოქმედება აქვს სულიწმინდას. როდესაც სულიწმინდა ადამიანზე გადმოდის, ადამიანის გული მშვიდი, მოსიყვარულე და თავმდაბალი არის და კარგი მომენტი არის, რომ როდესაც აი წეღან ჩვენ თქვით, რომ აი სამების შესახებ რო გავმარტო და სამების ყოველას უჭირთ მამებს, რომ გამოთქვან, ვინ არის სამება,
მაგრამ ერთადერთი სიტყვით გამოითქმება, რომ ღმერთი სიყვარული არის, ხო? როგორც იონი ღვთისმეტყველი ამბობს და მაგრამ ზოგიერთი მამა კიდე ამატებს, რომ სამების პირებს საოცრად ერთმანეთის მიმართ საოცრად დიდი მორჩილება გააჩნიათ. იმიტომ რომ მაცხოვარი მამის ნების მორჩილი გახდა. როდესაც ის გეცამანის ბაღში ლოცულობს, რომ მამო თუ შესაძლებელი არის, ეს ჩემგანო ამაშორიო, ეს სასმელიო, მაგრამ არა ვითარცა მემნებოს, არამედ ვითარცა შენ გნებოს. სულიწმიდა იესო მაცხოვარს ებორჩილება, რომ იმიტომ მაცხოვარი ამბობს, რომ როდესაც მიავალ კითხა მამას და სხვა ნუგეშინისცემას მოგივლენს. ისევე როგორც მაცხოვარი თქვა სულიწმიდის ნების დამორჩილებელია და ზოგადად ესე არის სამების პირებს შორის საოცრად დიდი სიყვარული და საოცრად დიდი მორჩილება არის. აი ესევე ქრისტიანს უნდა ქონდეს საოცრად დიდი მორჩილება ღვთის ნებისა, რომ მასზე გადმოვიდეს სულიწმიდა. ასე რომ აი ეს თითოეული კიდე ეს დავამატოთ, რომ თითოეული ჩვენგანი მოკლედ ყოველთვის ვლოცულობთ, რომ სულიწმინდასთან ერთად იყოს დაკავშირებული ჩვენი ცხოვრება და ღმერთმა მოგცა აი ეკლესიაში ამის საშუალება. პირველ რიგში მოგცა რისი საშუალებით? როდესაც ადამიანი ინათლება, ნათლისღების შემდგომი საიდუმლო, რომელსაც რაც ქრისტიანზე აღესრულება, ეს არის მირონცხება. და ზოგადად ესე იყო, რომ როდესაც მოციქულები ადამიანებს ახალ მოქცეულებს მონათლავდნენ, მათზე მათი ხელდადების შედეგად სულიწმინდის მადლი გადმოდიოდა და სულიწმინდის პირველი აი ეს ზემოქმედების ნიშანი იყო, რომ ისინი სხვადასხვა ენებზე მეტყველებდნენ. აქვე უნდა განმარტოთ ერთი მომენტი, რომ არსებობს სექტა ესეთი, რომელსაც 50-იანთა სექტა ეწოდება და ისინი ამბობენ, რომ თქვა ჩვენზე გადმოდის სულიწმინდა და ჩვენ სხვადასხვა ენებზე მეტყველებთ. ღმერთს ვესაუბრებით ჩვენ თავის ენაზე, მაგრამ ეს არის საოცრად დიდი სიმცდარე და ტყუილი და ადამიანთა მოტყუება, იმიტომ რომ როდესაც მოციქულებზე გადმოვიდა სულიწმინდა და ისინი სხვადასხვა ენებზე ამეტყველდნენ ყველა ადამიანს, ვინც იმ პერიოდში იერუსალიმში იყო ჩასული, მათ შორის აი მთელი ებრაელობა იყო ჩასული სხვადასხვა ქვეყნებიდან. პასექის დღესასწაულზე ბევრი ებრაელი იკრიბებოდა იერუსალიმში. ისინი ყველა აი ამ ებრაელს ესმის მათ ენაზე მოციქულთა საუბარი. ანუ ზოგიერთი მოციქული თქვა რომაულად საუბრობდა, ზოგიერთი თქვა სპარსულად, ზოგიერთი სადაც გადაგებდნენ იმენ. სადაც უნდა მოუწევდათ, სადაც მომავალში მოუწევდათ მათ გადაგება. აი ეს კიდე ტყუილია, იმიტომ რომ ისინი რაღაც ისეთ არასწორ რაღაცებს გამოთქვამენ და ამბობენ, რომ ეს სულიწმინდის ენა არის, რაც რა თქმა უნდა ადამიანთა ტყუილში შეყვანა არის. ასე რომ თითოეული ჩვენგანი აი ამ ტაძარში ნათლობის დროს ვიღებთ აი ამ მადლს და თითოეული ჩვენგანი ვალდებული არის, როგორც აი ეს ტალანტი, რომელსაც მაცხოვარი სახარებაში იგავის სახით, ეს ტალანტი გამრავლოს და სულიწმინდის მადლით ღმერთმა შეგვაძლებინოს, რომ ზეცაში მას ერთად სამწუხაროდ ჩვენ დრო გასრულდა. უღმესი მადლობა ძალიან საინტერესო განმარტებებისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისათვის. კიდევ ერთხელ გილოცავ თქვენ და მაყურებელს და ღმერთმა აღმოხსნას სულიწმინდის მადლით. ახლა კი ერთად აღვავლინოთ შვიდგზის ლოცვა.